იშვიათია. ანი შენ იმდენად შეაყვარე ქუთაისელებს თავი ქუთაისელებს უყვარდი, მაგრამ იმდენად შეაყვარე თავი, რომ შენ გიჯერებენ და რო ეუბნები, რომ ეს ავტომობილი შენთვის უკეთესია ვიდრე ის, ადამიანი არ გიწყებს საუბარს, რომ მართლა, იმიტომ რომ შენ ადამიანს ეუბნები იმას, რაც არის სიმართლე. მე მინდა იმერეთის მოსახლეობას დიდი მადლობა გადაუხადო იმ ნდობისთვის, რასაც ენდობა ანის ამ კომპანიას და მის დამფუძნებელს და მთლიანად ჩვენს გუნდს. აი ესენი არიან აქ, ვისაც ხედავთ, შეხედეთ. ახალგაზრდები არიან. რამდენი წლის ხარ ბიძია? 25 წლის. შენ რამდენი ხარ ბიძია? ა? 23. რამდენი წლის ხარ? შენ ასაკს არ ვიტყვი. შენ რამდენი წლის ხარ? 22. აი შეხედე. შენ? აი შენ? რამდენი? 14. თქვენ? აი ხო ხედავ? აი უყურე როგორ არის. მომავალი თაობის არის ეს ქვეყანა. ზოგი ამბობს, რომ კომპანიაში უნდა მოიყვანო ადამიანი, რომელმაც სამი ფუთი მარილი ჭამა არ უნდა მას სამი ფუთის მარილის ჭამის დრო წავიდა. ახლა მოდიან ახალგაზრდები, რომლებიც არიან განათლებულები და უფრო ითვისებენ, რაც საჭიროა საქმისთვის და სწავლობენ, ხო? ჩვენი დრო სხვა დრო იყო, დღეს სხვა დროა. ხვალ კიდე უფრო სხვა დრო მოდის. მოკლედ, იმდენად კმაყოფილი ვარ ამ გაყიდვების, არ ვიცი. ერთი გაყიდვების კმაყოფილი ვარ, მაგრამ უყურე როგორ არის, რაც არ უნდა ქონდეს ნივთი გასაყიდი, თუ ის ნივთი კარგად არ შეფუთე და კარგად არ აუხსენი ადამიანს, რომ ეს ნივთი შენ სარგებელს მოგიტანს, არ იყიდის, უნდა დაუმტკიცო. ამას ანი პირველი დღიდან ყველაფერს ახერხებს და მთელი ჩვენი გუნდი აი ამ.